sacadori, sobre cori grajuna, sobre cori grajuna, kits magarra gardente lana, cel shavida amalahu, sitska janich papa machana ori, alagasturi atesa. Se stafonis municipalitetii sopel Kveda Sazanoshi. Tvelis shua periodia gachagebuli, rogorc situian. Krept tsitskas. Romelis aris chvens mamulebshi moceuli sasrueli gradusis. Kargi periodia dasakrebat amidits mshvenia da gvemtkhva. Vaz jirdeba adre gazapkhulidan movla ziritadi. Im procedurebis gatareba vazis sasotskot aris mishnelovani. Titoului etapi unda daigegmos. Sorata șeiches tațkebis dro, ase rom tvat. Mishnelovania vazis tsamlobats. Mavneblebis tsinaagdeg. Vazi aris natsamli biopreparatebit, uke eti tselia rats gadavedit am biopreparatebze. Aris dakhlobit 40-45 წლის ბაბუის გაშენებული ტრადიციულად იმერული წესით ვაყენებთ ციცქის ღვინოს. Აგრეთვე ტრადიციებიდან გამომდინარე ბაბუის ძველი კალათი იკრიფება ჩვენთან ყოველ წელს ციცქას და სხვა ჯიშებიც. ესაა ალადასტური და ოცხანური. Მოგეხსენებათ ქართველებისთვის ვაზი არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეულ რეგიონში, სადაც კი იზრდება. Ასევე იმერეთშიც და ჩვენ სოფელშიც ვაზი ბევრი ტრადიციების მატარებელია და ყველა ოჯახში იწურება თითქმის ვაზის ნაჟური. რადგანაც ეს კულტურა 8000 წელია ჩვენს ქვეყანაში მოდის და ბუნებრივია ამდენი წლის შემდეგ ტრადიციას ვერ ვუღალატებთ. რაც დაიწყეს ჩვენმა წინაპრებმა ვაგრძელებთ იმ ტრადიციას. Მოგვქვა სამი ყურძნის ჯიში, ესა ციცქა, ალადასტური და ოცხანური. ოცხანურს ჭირდება ძალიან ასე ვთქვათ სათუთი მოვლა, როგორც იტყვიან პატარა ბავშვი. ჩვენი ოცხანური გახლავთ დაახლოებით 60-65 წლის, არის ბაბუის გაშენებული. ჩვენ კიდევ ჩვენი მხრივ ბაბუის გაშენებული ამ ვენახებს ვულით და ვამატებთ აგურ სხვადასხვა მიმართულებით, ასე ვთქვათ, შეიძლება ეს იყოს ტურისტების მიღება და მასპინძლობა. Ეს როგორც შეიძლება იყოს ღვინის დეგუსტაცია, ქვევრიდან ამოღება, მასტერკლასები, როგორც შეიძლება ეს იყოს იმერული ხაჭაპური, ჩურჩხელის ამოვლება და ასე შემდგომ. Მე კი ჩემის მხრივ ამაში ჩემი წინაპრებიდან და ბაბუიდან გამომდინარე ვცდილობ ჩემი ბაბუის შრომა საქმიანობა ფუჭი არ იყოს. ეტაპობრივად დავიწყეთ წელს ბაბუის ძველი მარნის განახლება და გაფართოება. მომავალიდან როგორც გითხარით გვაქვს ტურისტების მასპინძლობის გეგმა, ასე რომ ვთქვათ, ეს მარანი კი ამ მიმართულებით არ მქონია არანაირი გამოცდილება და ჩემი ხელით აგურ და ქვაქვაზე დადებით დავიწყე ამის კეთება და ფიქრობ რომ რაღაც გამომივიდა და ჩემი წილი პასუხისგებლობა ჩემ წინაპრებიდან გამომდინარე შევასრულე. ციცკა გვაქვს დაკრეფილი, შეგიძლიათ მობრძანდეთ მარანში და ერთად დავესროთ ყურძნის დაწურვას და ქვევრში ჩასხმას. Ეხლა დავწურავთ ჩვენ ციცქის ყურძენს, რომელიც ჩაისხმება ქვევრებში და გაივლის დუღილის ფერმენტაციას. ღვინოს ვამზადებთ იმერული წესით, ესე ჭაჭის გარეშე ჩვეულებრივ და გამოდის ძალიან მშვენიერი ღვინო, ესე რომ ვთქვათ, რომელიც იქნება საუკეთესო ხარისხის ყურძნისგან მიღებული. Alexandrouli usakhelouri, Soligouri grakhuna, Soligouri grakhuna, Kirts magar agardel elana, Tselshavi da amalakhu, Tsitska janichka pamatjana.